Mădlobă, bădăvăn tăvșdomare, mogesalmebit, Zilpaso, tanamokhalakhebo, mogesalmebit, bădăno, premier-ministro, საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებო, აფხაზეთის და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელებო, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე, ძვირფასო სტუმრებო, ძვირფასო ელჩებო, მოგესალმებით ძვირფასო კოლეგებო. წარმოგიდგენთ პარლამენტის 2021 წლის საქმიანობის ანგარიშს და 2022 წლის გეგმებს. Დღეს ვიმყოფებით იმ ქვეყნის პარლამენტში, რომელმაც შეძლო ბოლო წლების ურთულეს საერთაშორისო და საშინაო გამოწვევებთან გამკლავება, მშვიდობის შენარჩუნება და მოქალაქეთა უსაფრთხოების უზრუნველყოფა. Დღეს საქართველოს ისტორიულ პროცესში ყოფნის დროს, როდესაც 3 მარტს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების თაობაზე განაცხადი შეიტანა, მისასალმებელია, რომ ევროკავშირმა მოკლე ვადებში მიიღო გადაწყვეტილება საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინის განცხადების განხილვასა და პროცესის დაწყებასთან დაკავშირებით. Საქართველომ ერთ თვეში შეძლო 2669 კითხვაზე პასუხის გაცემა და ევროკომისიისთვის დაბრუნება. 3600 გვერდიან ნაშრომზე, რომელიც 9 ტომისგან შედგება, რამდენიმე ასეული საჯარო მოხელე მუშაობდა. Მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და მათ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ქვეყნისთვის დაუღალავი სამსახურისთვის და ამ ტრიბუნიდან განსაკუთრებით აღნიშნო პარლამენტის აპარატის თანამშრომლების წვლილი ამ კითხვის შევსებაში. Ამჟამად ევროკავშირის გადაწყვეტილების მოლოდინში ვართ და აქტიურად მუშაობთ ევროკავშირთან და მის წევრ ქვეყნებთან პოლიტიკური მხარდაჭერის მობილიზების კუთხით. Reformების განხორციელებაში საქართველოს განვლილი წლების შედეგების და გამოცდილების გათვალისწინებით გვაქვს მოლოდინი, რომ ევროკავშირი პოზიტიურად უპასუხებს ჩვენი ქვეყნის ძალისხმევას და ჩვენი ხალხის მტკიცე სურვილს. წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებით ევროკავშირს შეუძლია დაადასტუროს ჩვენი რეგიონისადმი გრძელვადიანი ინტერესი და შეზღუდოს საქართველოს არაკეთილის მოსურნეთა შესაძლებლობები. Ამასთან ერთად, განსაკუთრებულ შეშფოთებას იწვევს რუსეთის სამხედრო აგრესია უკრაინის წინააღმდეგ. Საქართველომ მტკიცედ უჭერს მხარს უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. Უფრო მეტიც, საქართველოს პარლამენტი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც რუსეთის აგრესიის დაწყების შემდეგ მხარდაჭერის გამოსახატად საპარლამენტო დელეგაციით ესტუმრა უკრაინელ კოლეგებს კიევში. Აგრეთვე, საქართველოს პარლამენტი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც ომის დაწყებამდე უკრაინაში შესაძლო სამხედრო ესკალაციის შესახებ რეზოლუცია მიიღო. Კიდევ ერთხელ გამოხატავს სრულ სოლიდარობას უკრაინისა და უკრაინელ ხალხის მიმართ და ვუსურებ მათ მშვიდობას. ქალბატონებო და ბატონებო, დღეს საქართველოს პარლამენტი გამართულად ფუნქციონირებს. თუმცა 2021 წელი ამ ცენტრალურ სახელმწიფო ინსტიტუტის რთული იყო. 2020 წლის ივლისში მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებებისა და საკანონმდებლო რეფორმების შედეგად შესაძლებელი გახდა უფრო ინკლუზიური საკანონმდებლო ორგანოს ჩამოყალიბება. Ამის შედეგად პირველად პროპორციული წარმომადგენლობის ბარიერი 9 საარჩევნო სუბიექტმა გადალახა. Ყველა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია თანხდებოდა, რომ არჩევნები ჩატარდა კონკურენტუნარიან და პლურალისტურ გარემოში და ამომრჩევლის ნება თავისუფლად იყო გამოხატული. Თუმცა მოქალაქე და მხარდაჭერით უკმაყოფილო პარტიებმა ბოიკოტი გამოუცხადეს პარლამენტს, რითიც შეზღუდეს ნორმალური და ჯანსაღი საპარლამენტო ცხოვრება. შესაბამისად შეეცადნენ კითხვის ნიშნის ქვეშ დაეყენებინათ ქვეყანაში სტაბილურობა. არჩევნებს გაყალბებულს უწოდებდნენ იმის მიუხედავად, რომ ვერ წარმოადგენს ვერცერთი კონკრეტული ფაქტი ისეთი არსებითი დარღვევისა, რომელსაც შეეძლო არჩევნების შედეგების ლეგიტიმაციის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება. Საქართველოს პარლამენტის 2021 წლის 17 თებერვლის დადგენილებით შეიქმნა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შესწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისია, რომელმაც საბოლოო დაადასტურა არჩევნების ლეგიტიმურობა და წერტილი დაუსვა ხელოვნურად შექმნილ გაურკვევლობას. დოკუმენტალურად დადასტურდა, რომ არჩევნების დღესვე წამოწყებული ბრალდება არჩევნების პირველადი შედეგების დაგვიანებით გამოცხადების შესახებ იყო ტყუილი. Რომ ბრალდება ჭარბი რაოდენობის ბათილი ბიულეტენების შესახებ იყო ტყუილი. Რომ ბრალდება ბიულეტენების ჭარბი მეტობის თუ ნაკლებობის შესახებ იყო ტყუილი. Და ბოლოს, პირველად საქართველოს საარჩევნო პრაქტიკაში დადასტურდა, რომ პარალელური დათვლის შედეგები, რომელზეც მთლიანად იყო აწყობილი პარტიების პროტესტი, იყო ტყუილი. ტყუილი, ტყუილი,
მსხვილი, დამთხვილი, შედეგად საკუთარი ქვეყნისთვის მიყენებული რეპუტაციული ზიანი. Ხალხის მიერ მიცემულ მანდატის, დობისა და იმედების ამდენად უპატივცემულოდ მოპყრობა სრულიად გაუმართლებელია. Parlamentul წევრებმა ამომრჩევლის იმედები სწორედ საპარლამენტო საქმიანობაში აქტიური ჩართულობით, მათ პრობლემებზე გამოსვლის შეთავაზებით უნდა გაამართლონ და არა ლეგიტიმურ სახელმწიფო ინსტიტუტებზე შეტევით, შტურმით და ძალადობით. Საერთო ჯამში ერთპარტიული პარლამენტის სცენარი ჩაიშალა და დღეს პარლამენტი ისეა წარმოდგენილი, როგორც ეს მოსახლეობამ გადაწყვიტა. Გალბატონებო და ბატონებო, ამ სირთულეების მიუხედავად ჩვენი ძალისხმევით პარლამენტი აგრძელებდა საქმიანობას და ზრუნავდა მოქალაქეების კეთილდღეობაზე. Parlamentul დროულად და წარმატებით მოერგო პანდემიით გამოწვეულ ახალ რეალობას, რათა პარლამენტის წევრებს ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ფუნქციების შესრულება შეუფერხებლად გაეგრძელებინათ. Საკანონმდებლო საქმიანობა აქტიურად მიმდინარეობდა. Კერძოდ, საანგარიშო პერიოდში და საანგარიშო პერიოდი თვითონ შეეხება 2021 წელს, გაიმართა პარლამენტის 62 პლენარული სხდომა, მათ შორის 15 რიგარეში. Პარლამენტმა მიიღო 338 კანონი, 1068 დადგენილება, მოახდინა 46 საერთაშორისო ხელშეკრულების რატიფიცირება, მიიღო რეზოლუცია საგარეო პოლიტიკის შესახებ და პოლიტიკური პარტიების ერთობლივი განცხადება საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მხარდაჭერის შესახებ. Თავისი მნიშვნელობითა და შედეგებით გამორჩეულია შემდეგი საკანონმდებლო ცვლილებები. Არსებით საარჩევნო რეფორმა, კერძოდ, გახსოვთ, რომ იყო შექმნილი სამუშაო ჯგუფი, რომლის ფარგლებშიც პოლიტიკურ პარტიებს შორის მიღწეული შეთანხმებით გაუმჯობესდა საარჩევნო კანონმდებლობა არჩევნების გამჭვირვალობის, პლურალიზმის და ეფექტიანი ადმინისტრირების მიმართულებით. Ამას გარდა პარლამენტმა მიიღო ცვლილებები ლატარიების, აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ კანონში, რომლითაც გაიზარდა აზარტულ თამაშების მონაწილეთა ასაკობრივი ზღვარი, დამკვირდა თამაშზე დამოკიდებულ პირისა და აკრძალული პირის ცნებები, განისაზღვრა პირთა წრე, რომელსაც აეკრძალა აზარტულ თამაშებში მონაწილეობა. Და იცით, რომ ამ ცვლილებას განსაკუთრებული გამოხმაურება მოყვა ჩვენ საზოგადოებაში და განსაკუთრებით მიესალმნენ ამ რეგულაციებს. Ამას გარდა საქართველომ ხელი მოაწერა და სავალდებულოდ აღიარა მედიაციის შედეგად მიღებული მორიგების საერთაშორისო შეთანხმების შესახებ გაეროს კონვენცია, რაც ხელს შეუწყობს საქართველოში მედიაციის, როგორც დავების მოგვარების ალტერნატიული მექანიზმის განვითარებას. Სურს ყურადღება გავამახვილო საქართველოსა და ევროკავშირს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულების შესრულებაზე. 2021 წელს პარლამენტმა მოახდინა საქართველოს კანონმდებლობაში 13 დირექტივისა და რეგულაციის გათვალისწინება. Ამ ხრივ მნიშვნელოვანი კანონპროექტებიდან აღსანიშნავია მეწარმეთა შესახებ ახალი კანონის მიღება, რითაც კორპორაციულ სფეროში ფუნდამენტური ცვლილებები განხორციელდა, მოწესრიგდა ძველი კანონი დაურეგულირებელი საკითხები, შეიქმნა ბიზნეს გარემოსთვის უფრო მოქნილი და ხელსაყრელი პირობები. Ასევე აღსანიშნავია წყლის რესურსების მართვის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი, რომელიც ადგენს წყლის რესურსების მართვის ახალ სისტემას და სტანდარტებს, განსაზღვრა საქართველოს წყლის სახელმწიფო ფონდისთვის მიკუთვნებულ წყლებს და წყლის რესურსებისთვის საკუთრებასთან დაკავშირებულ საკითხებს. Ასეთი კანონები და ევროკავშირის რეგულაციების გადმოტანა აჩვენებს სწორედ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენი საზოგადოებისთვის ევროპული სტანდარტის, ხარისხის, შინაარსის და ევროპულ ფილოსოფიაზე დაფუძნებული კანონმდებლობის მიღება. Ხალბატონებო და ბატონებო, პანდემიით გამოწვეული შეზღუდვების მიუხედავად საქართველოს პარლამენტი აქტიურად იყენებდა საზედამხედველო ინსტრუმენტებს და აკონტროლებდა საქართველოს მთავრობის საქმიანობას. 2021 წელს მინისტრის საათის ახალ ფორმატში, რომელიც ახალი რეგლამენტით დამკვიდრდა, საქართველოს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე მოხსენებები წარმოადგინა 12 მინისტრმა. Ასევე პარლამენტმა მოისმინა პრემიერ-მინისტრის სამთავრობო პროგრამის შესრულების შესახებ მოხსენება. Პლენარულ სხდომებზე მოსმენილი იქნა საქართველოს პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული ორგანოები, კერძოდ საქართველოს სახალხო დამცველი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, სახელმწიფო აუდიტის სამსახური და საქართველოს ეროვნული ბანკი. Ხალბატონებო და ბატონებო, საერთაშორისო დონეზე საპარლამენტო კავშირების გაძლიერება საქართველოს პარლამენტის ერთ-ერთი მთავარი საქმიანობა გახდა. Პანდემიის გამო შეზღუდული გადაადგილების შესაძლებლობის გათვალისწინებით განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო მრავალმხრივ ფორმატში თანამშრომლობას. Კერძოდ, საპარლამენტაშორისო კავშირში საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედმა დელეგაციამ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით მონაწილეობა მიიღო ვენის და მადრიდის ასამბლეებში.
Agretve Atenshi gamartul Evropis Sabchos Saparlamento Asambleis tsevri kveqnebis parlamentebis tavshdomareebis Evropul konferentsiashi. Saerto jamshi aghnishul mravalmkhrivi platformebis paglebshi shedga sakartvelos parlamentis tavshdomaris 40-e meti ofitsialuri da araofitsialuri shekhveda Evropis, Aziis da Afrikis kontinentebis sakhamtsipoebis parlamentebis tavshdomareebtan. Amastanave online, da, pirispir formatebshi, saparlamento kavshirebis gasaghmavebulat, intensivuri iqo tanamshromoba Eurokavshiris institutebtan, Evropis sabchostan, NATOstan, Eurokavshirisa da aghmosavlit partnerobis tsevri kveqnebis parlamentebtan, rogorc komitetebis, ise megobrobis jgupebis da mudmimokredi saparlamento delegatsiebis phargebshi. Es aktivobebi efektivianat ikna gamoqenebuli sakartvelos strategiuli da megobari kveqnebis parlamentebtan urtiertobis gaghmavebis ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის გამტკიცების, არაღიარების პოლიტიკისა და მხარდაჭერის გაზრდის და ზოგადად საქართველოს საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების ხელშეწყობის მიზნით. პარლამენტის ზემოაღნიშნული საქმიანობის შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ უფრო მოცულობით ანგარიში, რომელიც უკვე არის ჩატვირთული თქვენს ელექტრონულ მოწყობილობებში და ასევე განთავსდება ვებგვერდზე. Minda ასევე აქვე მოგახსენოთ 2022 წლისთვის შედარება, რომ მიმდინარე წლის პირველ, ასე ვთქვათ, ნახევარში თუკი ავიღებთ ვიზიტებს, სულ განხორციელდა უკვე 43 თავჯდომ ვიზიტი გასვლითი და შემოსვლით ჩვენთან ვიზიტად იყო 11 დელეგაცია. Ქალბატონებო და ბატონებო, 2017-2018 წლების საკონსტიტუციო რეფორმისა და ახალი რეგლამენტის პირობებში პარლამენტი ძლიერ პოლიტიკურ ორგანოს ჩამოყალიბების პროცესს დაადგა. Ამ წლების განმავლობაში დაგროვილი გამოცდილების საფუძველზე პარლამენტი მიმდინარე წელს დაიწყებს რეგლამენტის დახვეწაზე მუშაობას, რათა არსებული საკანონმდებლო და საზედამხედველო ინსტრუმენტები კიდევ უფრო ეფექტიანი გავხადოთ. უკაცრავად. Paralelat, მნიშვნელოვანია parlamentis instituțiul organizațiului განვითარება. Am hrii uradreba da etmova parlamentis aparatii danergili procesebis efektianobis amaglebas. Parlamentis aparatis amoțana unda iqos sami mimartulebit efektiani da kharischiani servisis mitsodeba. Pirveli, aparatis shignit svadasva danaqopebs shoris. Meore, aparatis mier, parlamentis tsevristvis, misi sadeputato uplevamosilebis ganxortselebistvis saciro servisis mitsodeba da mesame, aparatis mier mokhalakeebistvis servisis mitsodeba. Shedegat 2024 tslistvis miviget parlaments, rogorc zlier politikur instituts da gamartuli protsesebis mkone organizatsias. Amkhrim chven saertashoviso partnerebtan aktivuri tanamshovlobit uke ganvakhortsielet saciroebebis kleva, sadats gamoikveta parlamentis țineșe în gari gamoțoiebi. Șem de getebze, igegmema, recomandația și șemușoieba, da mati ganhorțieleba. Orieta s-o zdau riceli, daitmom nișolovani sacanom de vloda, daitmom nișolovani sacanom de vloda instituțiul reformebis dațrebas. Dagi sa helet, holot, ziritat reformebs, romlepsa ceni parlamentis comitetebi ganhorțieleben, da amas comitetebis mihelit mogasumit. Agrau sa vista comitet. Cartul კანონის canonul doneze, aricinops, permeris, da permerul meuneobis status, rat sartulebs, realuri, permeluri, sakmenobis, da permeris identificirebis și sazulobas. Este tauiscul, nișolovania, șemdegi, care mă evidam gamon dinare. Sahelci, cu sakutreba și arsebul, sasoprosameron, danșulebis, micis, gansakutrebis, sadzulebis, gasusebas, nișolovania, gasusebis, nișolovania, micis, sakutreba și trojevic, argeblobași, gadacemisa, supiate, supleba, condes, permes, somelic, მიზნობრივად გამოიყენებს აღნიშნულ მიწას. Მეორე, სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრისას, მათ შორის ხელშეწყობი ღონისძიებების განხორციელებისას, ხშირად ვერ ხდება ფერმერთა იდენტიფიცირება და მიბმულია საკუთრებაში არსებულ სასოფლო-სამეურნეო მიწაზე, რაც არ იძლევა რეალურ სურათს. Მესამე, ფერმერთა ერთიანი ბაზის რეესტრის არსებობის პირობებში შესაძლებელი იქნება სახელმწიფოს მიერ განხორციელებულ პროგრამების ზუსტად პასუხობდეს ფერმერთა საჭიროებებს და იყოს მათზე მორგებული. Ადამიანის უფლება და დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტი თავის მხრივ განაგრძობს პირველი მოსმენით მიღებული აღსრულების კოდექსის ახალი პროექტის განხილვას. Აღსრულების კოდექსი წარმოადგენს აღსრულების სფეროში ახალ, ერთიან, სისტემატიზებულ საკანონმდებლო აქტს, რომლის მიზანია აღსრულების ეფექტიანი სისტემის ჩამოყალიბება, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვის პრინციპებზეა დაფუძნებული.
დაინერგება პროპორციულობის პრინციპი, რაც აღსასრულებელ მოთხოვნასთან მიმართებით განხორციელებული საახსრულებო მოქმედებებისა და მათი მოცულობის პროპორციულობას გულისხმობს. Კოდექსის მიღებით საქართველოს საახსრულებო კანონმდებლობა დაუახლოვდება და ჰარმონიზებული იქნება ევროკავშირის ქვეყნების კანონმდებლობასთან, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს ადამიანის უფლებების, მათ შორის საკუთრების უფლების დაცვას. Განათლებისა და მეცნიერების კომიტეტი მისი მიმართულებით არსებული საკანონმდებლო ბაზის ანალიზის საფუძველზე იწყებს მუშაობას განათლებისა და მეცნიერების ერთიან კოდექსზე. Ეს კოდექსი იქნება შესაძლებლობა, რომ შემუშავდეს ამ სფეროში არსებული კანონების, მოხდეს ამ სფეროში არსებული კანონების სისტემატიზაცია და ერთ დოკუმენტში მოქცევა. Ასევე კოდექსზე მუშაობის კვალდაკვალ მოიაზრება კანონებში არსებული ხარვეზებისა და კანონების ურთიერთმიმართების ფარგლებში არსებული გამოწვევების იდენტიფიცირება და აღმოფხვა. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი იმუშავებს კლიმატის ცვლილების შესახებ კანონის პროექტზე. Კლიმატის ცვლილება თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევას წარმოადგენს. 2017 წელს პარიზის შეთანხმების დამტკიცების შედეგად საქართველოს შეუერთდა შეთანხმების მონაწილე სახელმწიფოებს და განაცხადა მზაობა პარიზის შეთანხმების განსაზღვრული მიზნების მისაღწევად საკუთარი ცვლილების შეტანის შესახებ. საქართველოში უშუალოდ კლიმატის ცვლილების შესახებ კანონი მიღებული არ არის. შესაბამისად, კლიმატის ცვლილების შესახებ რელევანტური ინფორმაცია ფრაგმენტირებულია სხვადასხვა სექტორულ საკანონმდებლო აქტებში. ამდენად, საქართველოს მიერ აღებული ვალდებულებების ეფექტიანი შესრულების მიზნით მნიშვნელოვანია შესაბამისი საკანონმდებლო ბაზის შექმნა. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის 2022 წლის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს ტურიზმის შესახებ საქართველოს ახალი კანონის შემუშავება, რომელმაც ერთი მხრივ უნდა ჩაანაცვლოს მოძველებული მოქმედი კანონი და მეორე მხრივ უზრუნველყოს ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულებების შესრულება და სფეროსთან დაკავშირებული დირექტივების ქართულ კანონმდებლობაში დანერგვა. დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტი 2022 წლის პერიოდში იმუშავებს უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეებისა და დიასპორული ორგანიზაციების შესახებ კანონზე და სხვა დარგობრივ საკანონმდებლო აქტებზე. განსაკუთრებით აქ მნიშვნელოვანი არის დამატებითი პრივილეგიების მინიჭება ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებისთვის. ეს ცვლილებები უნდა მოიცავდეს შემდეგ საკითხებს, კერძოდ უცხოეთში მცხოვრებმა თანამემამულეებმა საქართველოში, რომ შეიძინონ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, განახორციელონ სამეწარმეო და შრომით საქმიანობა, საქართველოს მოქალაქის პასპორტი აიღონ გამარტივებული წესით. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი 2022 წელს აღმასრულებელ ხელისუფლებაზე ეფექტიანი საპარლამენტო კონტროლის განსახორციელებლად, როგორც ცალკე, ისე დარგობრივ კომიტეტებთან ერთად მოისმენს პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული ორგანოების პერიოდულ ანგარიშებს ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების შესახებ. გააკონტროლებს აღმასრულებელ ხელისუფლების მიერ მათ შესრულებას და გასცემს შესაბამის რეკომენდაციებს. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის სამოქმედო გეგმით უკვე განსაზღვრულია აღნიშნულ საკითხებზე საკომიტეტო მოსმენების გამართვის პერიოდულობა და თემატიკა. აღსანიშნავია, რომ კომიტეტმა მიმდინარე წელს თავად დაინიცირა და პარლამენტმა უკვე მიიღო მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონში ცვლილებები, რომელმაც ეს სფერო ევროპულ კანონმდებლობას დაუახლოვა და ამით კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი წინწაქცია ასოცირების შეთანხმების შესრულების მხრივ და რა თქმა უნდა ამ ცვლილებებმა ჩვენ მოქალაქეებს, მომხმარებლებს გაუჩინა ახალი შესაძლებლობები საკუთარი უფლებების დაცვისთვის. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტი შეიმუშავებს თავდაცვის კოდექსს, რომელიც შექმნის ტოტალური თავდაცვის მყარ სამართლების საფუძვლებს, მოაწესრიგებს სამხედრო სამსახურის გავლასთან დაკავშირებულ ურთიერთობებს, გაუმჯობესებს თავდაცვის ძალების მართვის ეფექტიანობას და მოახდენს თავდაცვის სფეროში მოქმედი სამართლებრივი აქტების კოდიფიკაციას. კოდექსით განისაზღვრება ეროვნული მედეგობის გაძლიერების და ეროვნული წინააღმდეგობის გაწევის ორგანიზების საფუძვლები. განხორციელდება სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწევის სისტემის რეფორმა და საკანონმდებლო დონეზე გამყარდება სამხედრო მოსამსახურეთათვის სოციალური გარანტიები. იუდო საქმეთა კომიტეტი, რომელსაც როგორც წესი უწევს ყველაზე მეტი კანონპროექტის განხილვა, წელს იწყებს ორ ფუნდამენტურ რეფორმაზე მუშაობა. ეს გახლავთ ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა მომწესრიგებელ ახალ კოდექსზე მუშაობა და სისხლის სამართლის კოდექსის ძირეული გადასინჯვა. ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა ახალი კოდექსი სისტემურად მოწესრიგდება კანონის არსებული დებულებები და ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით შემუშავდება შესაბამისი სამართლებრივი ურთიერთობების
მომწესრიგებელი მკაფიო ნორმები. Თქვენ როგორც იცით, ადმინისტრაციულ სამართლებრივობათა კოდექსი არის ერთ-ერთი ის კანონი, რომელიც ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში არის მიღებული 1984 წელს. Მართალია სიმართლისთვის ისიც უნდა ითქვას, რომ მისი უდიდესი ნაწილი უკვე შეცვლილი არის, რა თქმა უნდა, მორგებული არის თანამედროვე რეალიებს, თუმცა თავისთავად ეს, რა თქმა უნდა, ჩვენი საკანონმდებლო სივრცის გამოწვევაა, რომ დამოუკიდებელმა საქართველომ მიიღოს ახალი ადმინისტრაციულ სამართლებრივობათა კოდექსი. Რაც შეეხება სისხლის სამართლის კოდექსს, აქ ზოგადი და კერძო ნაწილები გადაისინჯება და ყურადღება გამახვილდება ისეთ კონცეპტუალურ საკითხებზე, როგორებიც არის სასჯელის დანიშნვის პრინციპები, სასჯელის სახეები, პირობითი მჯავრი, გამოსაცდელი ვადა და სხვა. ყურადღება გამახვილდება ასევე მთელ რიგ დანაშაულთა შემადგენლობებზე, მათი დამამძიმებელ გარემოებებზე, მათი ჩადენისას გამოსაყენებელ სასჯელებსა და სხვა საკითხებზე. ჩვენი მიზანია, რომ ამ მოწვევის პარლამენტმა თვისებრივად ახალ სტანდარტზე აიყვანოს ამ ორი დარგის მომწესრიგებელი ნორმები. კულტურის კომიტეტისთვის 2022 წელს პრიორიტეტს წარმოადგენს სახელოვნებო განათლების რეფორმა. ამ რეფორმის განხორციელების საჭიროება განაპირობა ხელოვნების სხვადასხვა სფეროში შექმნილმა კვალიფიციური კადრების დეფიციტმა და სახელოვნებო სფეროს დასუსტებამ, რაც 2006 წელს განხორციელებელი წარუმატებელი რეფორმის შედეგია. Amastan, regulirebis migma aghmoshta skolis garet sakhelonebo ganatlebis sistema, kholo sakhelonebo formaluri da araformaluri ganatlebis komponenteps shoris moxta aghreva. Sakhelonebo ganatlebis reformastan dakavshirebit sheikna samushao jgupi, romasats khemzvaneobs kulturis komitetis tavshdomare, dargis spetsialistebtan ertat samushao jgupshi chartulebi arian saertashorisho ekspertebi. Komiteti gegmavs rom sheimushao sakhelonebo ganatlebis shesakheb kanoni, romelis am sferos zireulat moatsesrigebs. Regionalul politicii sa, da, თვითმართველობის კომიტეტი, 2022 წლის განმავლობაში, კონცენტრირებული იქნება ნორმატიული აქტების ახსულების კონტროლზე, რომლის ფარგლებშიც კომიტეტი შეისწავლის, თუ როგორ მიმდინარეობს მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ საქართველოს კანონის პრაქტიკული რეალიზება. ვინაიდან კანონის გავრცელების არეალი საკმაოდ ფართოა, ხოლო ამ მიმართულებით ბიუჯეტიდან ყოველ წელს იხარჯება მნიშვნელოვანი რაოდენობის თანხა, მნიშვნელოვანია პარლამენტმა შეისწავლოს, თუ რამდენად მიიღწევა ამ კანონის მიზნები. Საგარეო ურთიერთობა და კომიტეტმა 2021 წლიდან დანერგა საქართველოში არსებული დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელების საკომიტეტო მოსმენების პრაქტიკა. 2022 წლის განმავლობაში დაგეგმილია ამ პრაქტიკის გაგრძელება. Ამასთან საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი გეგმავს საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელობის მოსმენას, რაც ასევე ახალ პრაქტიკას წარმოადგენს. Საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტი 2022 წელს იმუშავებს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის დახვეწაზე. Როგორც მოგეხსენება, 2017 წლის საკონსტიტუციო რეფორმის შედეგად პარლამენტმა ხარისხობრივად ახალი და მძლავრი ფუნქციები შეიძინა, რომელიც მოგვიანებით გამყარდა 2018 წელს მიღებული პარლამენტის ახალი რეგლამენტით. მოქმედი რეგლამენტი უკვე 4 წელია, რაც უდევს საფუძვლად საქართველოს პარლამენტის საქმიანობას. Ეს პერიოდი ფიქრობ საკმარისია, რომ გავაანალიზოთ რეგლამენტის ეფექტიანობა და სიცხადე და ჩვენი პრაქტიკის საფუძველზე დავხვეწოთ საპარლამენტო საქმიანობის პროცედურები და ყველას გიწევთ ამ საქმიანობის განხორციელებაში. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტისთვის მთელი წლის განმავლობაში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხს წარმოადგენს საბიუჯეტო პროცესის კოორდინაცია. Კომიტეტი ხელმძღვანელობს სახელმწიფო ბიუჯეტის მიღებისა და მასში ცვლილებების შეტანის პროცესს, რომელიც მოიცავს როგორც პარლამენტის კომიტეტებსა და ფრაქციებში სახელმწიფო ბიუჯეტის და მასში ცვლილებების განხილვის ორგანიზებას და კოორდინაციას, ისე სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების საერთო კონტროლს. Ამასთან ერთად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტთან ერთად გახლავთ ის კომიტეტი, რომელსაც უწევს განსაკუთრებით დიდი რაოდენობით კანონპროექტებზე მუშაობა მათი ფინანსური კუთხით შესასწავლად. Sportisa და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტისთვის 2022 წლის განმავლობაში ერთ-ერთ პრიორიტეტს ახალგაზრდების დასაქმებისა და მუნიციპალური ახალგაზრდული პოლიტიკის გაძლიერების ხელშეწყობა წარმოადგენს. Ახალგაზრდების დასაქმების მიმართულებით კომიტეტი გეგმავს 2021 წელს ჩატარებული თემატური მოკვლევის ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობა, შედეგად მომზადებული რეკომენდაციების ახსულებაზე კონტროლის განხორციელებას. Მნიშვნელოვანია ჩვენს მიერ გუშინ პირველი მოსმენით უკვე განხილული საკანონმდებლო ინიციატივა
რომლის მიხედვით სახელმწიფო უწყებებში გავლილი სტაჟირება ჩაითვლება სამსახურებრივ გამოცდილებად, რაც დამწყები სპეციალისტებისთვის მნიშვნელოვანი სტიმული იქნება. Ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური საქმეთა კომიტეტი 2022 წელს კომიტეტის ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება საქართველოს ორგანული კანონი, საქართველოს შრომის კოდექსი და მასში ცვლილებების შეტანა, განსაკუთრებით ახალშობილის ოჯახში სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით. Ქალბატონებო და ბატონებო, მოხსენების დასასრულს მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო პარლამენტის აპარატის თანამშრომლებს. Თითოეული საპარლამენტო აქტივობის უკან დგას მათი შრომა და საქმისადმი ერთგულება. Მინდა ასევე მადლობა გადაუხადო საპარლამენტო ჟურნალისტებს. 21 საუკუნეში სიტყვას და გამოსახულებას დიდი ძალა აქვს. Გისურვებთ, რომ მაღალი პასუხისმგებლობით მოეპყროთ ამ ძალას. Პატივცემლო კოლეგებო, განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მიღმა დგას საქართველოს ეროვნული ინტერესები, ქვეყნის უსაფრთხოება და ჩვენი ხალხის კეთილდღეობა. Ამიტომ ამ პროცესში პარლამენტი კვლავაც ღია იქნება ყველასთვის, ვინც დაინტერესებულია შედეგზე ორიენტირებული კონსტრუქციული საქმიანობით. Დიდი მადლობა.